1993 წლის 27 სექტემბერი, სოხუმის დაცემის დღიდან 23 წელი გავიდა. აფხაზეთის ომში დაღუპულ გმირთა მემორიალთან დღეს სასულიერო პირები, ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები, ომის ვეტერანები და რიგითი ბორჯომელები შეიკრიბნენ. მემორიალი ყვავილებით შეამკეს და დაღუპულთა ხსოვნას პატივი კიდევ ერთხელ მიაგეს. აფხაზეთის დაკარგვა ეს ტრაგედია, მას აზრი არ არის, გასახსენებელი აქვს, რომ ძალიან ბევრია, მაგრამ ყველაფერია ტკივილიანი. ჩვენ რაც გადავიტანეთ, არის ერთი დამამცირებელი არის ის, რომ საზოგადოებისგან რატომღაც ღებულობენ ჩვენ, რომ აი როგორც დამარცხებული ხალხი დამარცხებულ ომში, მაგრამ ეს ხო ვაჟკაცები, ვაჟკაცმა ხალხმა მათ ვაჟკაცურად იომა, ამიტომ მათ ვაჟკაცურად უნდა მივაგოთ პატივი. და მე გული მწყდება, რომ ნელა საზოგადოებაში ხდება, რომ მივიწყება ამ ხალხის. ჩვენ ეს არ უნდა დავუშვათ. პლუს ამას ვინც დაიღუპა აფხაზეთში, სამაჩაბლოში, რომ თავისთავად არ უნდა დავიწყოთ, მაგრამ არ უნდა დავიწყოთ კიდევ ვეტერანები, რომლებიც დღეს ცოცხლები არიან, დადიან, უკიდურესად გაჭირვებულები სიღატაკეში, ამ ხალხს უფრო მეტი ყურადღება უნდა. დღევანდელი დღე ტრაგიკული დღეა ჩვენი ქვეყნის ისტორიაში, სოხუმის დაცემის დღეა, უკვე რამდენიმე ათეული წელი გავიდა ამ დღიდან, მაგრამ მიუხედავად ამისა, ყველა გვახსოვს დაღუპული, არავინ და არაფერი დავიწყებული არ არის. ჩვენ დღეს მოვედით აქ მეუფესთან ერთად, რომ პატივი მიგვეგო მათი ხსოვნისთვის და დარწმუნებული ვარ მე, რომ სიმართლე ყოველთვის გაიმარჯვებს, როგორც დღევანდელ დღის საქმეში, ისე ჩვენი ყოველდღიური და ჩვენი ქვეყნის საქმეში. ეს ძალიან მძიმე დღეა მთელი საქართველოსთვის და ჩვენ მედი გვაქვს და ეგრე იქნება და სულ მალე დარწმუნებული ვარ, რომ ისე გავერთიანდებით ჩვენ და აფხაზი ძმები და დავიწყებთ იმ ტრაგედიას, რომელიც მოხდა. ჩემთვის დღევანდელი დღე არის ძალიან მძიმე, უკვე 23 წელია სოხუმის დაცემიდან გასული და ეს ძალიან ძნელი გასახსენებელია ჩემთვის. ჩვენ გვევალება ის, რომ აი ასეთი ფორმით გამოვხატოთ აქ მოსვლა და პატივი მივაგოთ ომში დაღუპულ მართლა ძალიან მაგარ ბიჭებს. აფხაზეთის ომში დაღუპულ გმირთა მემორიალთან ბორჯომისა და ბაკურიანის ეპარქიის დროებით მმართველმა, გორისა და ატენის მიტროპოლიტმა მეუფე ანდრიამ ეპარქიის სამღვდელოებასთან ერთად დაღუპულთა სულის მოსახსენიებელი პანაშვიდი გადაიხადა. ჩვენთვის სამწუხარო მოვლენა, რომელიც ჩვენი მეხსიერებიდან არასოდეს არ გაქრება და წაიშლება, ეს არის სოხუმის და აფხაზეთის დაცემა. ვევედრებით უფალს, რომ ღმერთმა ნათლში დააწესოს ყველა აფხაზეთში დაღუპული ადამიანის სული. ვევედრებით განუსხვავებლად მისი ეროვნული წარმომადგენლობისა და ჯერა რომ ეს იყო ძალიან დიდი შეცდომა და გაუგებრობა, რომელიც მოხდა ბოლო წლების მანძილზე, ჩვენი ისტორიის და აუცილებლად აღდგება სამართლიანობა იზეიმებს ძმობა და სიყვარული და ჩვენ დავბრუნდებით და შერიგებულად ვიცხოვრებთ ჩვენს ძმებთან ერთად აფხაზეთში. აფხაზეთის ომმა 15,000-მდე ქართველი ჯარისკაცი და მშვიდობიანი მოქალაქე შეიწირა. 250,000 აფხაზეთიდან დევნილი კი უსახლკაროდ დარჩა.